სახლში დიდი ქიმწმენდითი სამუშაოები გვაქვს. Shine Pro-ს ჯგუფია მოსული და ყველა დივანსა თუ ხალიჩას ვუტარებთ ქიმიურ წმენდას. ჯერ ასე საგულდაგულოდ ასუფთავებენ, შემდგომ სპეციალური ხსნარით ამუშავებენ, შემდგომ ასე ქაფავენ, ორთქლით ამუშავებენ, რაც კლავს ბაქტერიებს და ამის შემდეგ იწყება უკვე ჭუჭყის აღება. ისეთი სასიამოვნო პროცესია. დიდი სიამოვნებით ვიზამდი ჩემით. შრება 2-3 საათში. ასეთივე პროცესია ხალიჩების გაწმენდაც. მუშაობენ კერხერის აპარატით ძალიან სწრაფად და აი აქ თავსდება მთელი ჭუჭყი. განვაახლეთ ხალიჩები, როგორც გითხარით. და მთელ სახლში თითქოს ისეთი სისუფთავის სუნი დადგა. აი ამ დივანზე უფრო თვალსაჩინოდ დაინახავთ ქიმწმენდის მადლს და ჩატარების აუცილებლობას. ხელები მეკავებოდა, ისე მინდოდა ამ ყველაფრის გაკეთება. წმენდნენ ნებისმიერ რბილ ავეჯს და პრომოკოდით ნატუკა20 ჩემს გამომწერებს 20%-იანი ფასდაკლება გაქვთ ამ სერვისზე. პარალელურად Shine Pro-ს გუნდი ალაგებდა ჩვენს სახლს. დააწკრიალეს ყველაფერი და დაგვტოვეს კრიალა სახლში. რაც ყველაზე მთავარია, გუნდმა ზუსტად 6 საათში დაალაგა 300 კვადრატული მეტრი სახლი. თან ჰქონდათ ყველანაირი ინვენტარი, რაც კი გამოიყენეს. ბოლოს შეგვემოწებინეს ხარისხი, თუ რაიმე შენიშვნა გქონდა, გკითხეს და დაგვემშვიდობნენ. მე და გულბით საქმეში.